ყველაზე ტიტულოვანი ქართველი ავტომრბოლელი და ევროპის ჩემპიონი TC არის მიმართულებით დათა ხაჯაია ახლა უკვე პირველი ქართველია რომელმაც GT Open Cup-ზე Ferrari-ის მარკის ავტომობილი დიასპარეზა. 700 ცხენიზალიანი 458 Challenge Evo პირველი Ferrari-ა რომელიც დათა GT მიმართულებით უმაღლესი კლასის ჩემპიონატზე ოფიციალურად წარდგა. რბოლა გერმანიაში ქალაქ ჰოკენჰაიმში გამართა ქართველი მრბოლელი და Shell-ის ბრენდ ამბასადორი მასში Tegeta Motors-ის და Shell-ის მხარდაჭერით მონაწილეობდა. Ferrari ასევე გამორჩეულია თავისი მაღალი კუბატურის ძრავებით, რომელიც მაღალ ბრუნვებზე მუშაობს ძალიან ეს ზოგადად ძნელი ავტომწარმოებლისთვის ასე ძრავების შექმნა და ზუსტად აი ასე ძრავს ჭირდება ისეთი ზეთი, რომელიც გაუძლებს ამხელა დაატვირთვებს. თან განსაკუთრებით აი ასეთ რეჟიმში, როდესაც გარე ტემპერატურა არის 30 გრადუსი, რბოლა გიწევს 50 წუთი, წარმოიდგინეთ რამხელა დაატვირთვა ძრავს. ზუსტად აი ასე დაატვირთვებისთვის იხმარება ზეთი, რომელსაც ჰქვია სახელად Shell-ი. მეც აი ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ საქართველოსშიც გვაქვს ასეთი ზეთი. კიდევ მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან ამაყი ვარ, რომ აი ასეთი დონის ჩემპიონატზე ქართული კომპანია არის სპონსორი და აგერ მანქანაზე ხედავს. Tegeta Motors-ს აქვე დიდი მადლობა მინდა გადაუხადო, რომ მიიღო მონაწილეობა ასეთ რაღაცაში. ეს პირველად არის ქართველი Ferrari-ზე, როცა რბოლაში იღებს მონაწილეობას და რა თქმა უნდა, ამისთვის ძალიან დიდი მადლობა მათ. შეჯიბრების განსხვავებული ფორმულის მიხედვით სარბოლო ტრასას ორი პილოტი ერთი ავტომობილით ფარავს. Mertel Motorsport-ის გუნდში ამ შემთხვევაში 50 წუთიანი გზის პირველი ნახევარის განმავლობაში საჭეს დათამართავდა მან პირველივე ჯერზე. 23-ე მრბოლელი უკან ჩამოვიტოვა და ტრასის პირველი ნახევარი პირველმა გაიარა. ეს უპრეცედენტო წარმატება პირადად ქართველი მრბოლელისთვის და ქართული ავტოსპორტისთვის უკვე დაფიქსირდა. დათას პირველად TCR შეჯიბრებაზე შევხვდი. ძალიან სწრაფი, სუპერ პროფესიონალი მრბოლელია. სწორი დამოკიდებულებით საკუთარი საქმისა და გუნდის მიმართ. მეორე მხრივ კი ის საოცარი ადამიანია, რომელთანაც შეგიძლია უბრალო საუბარი და მხიარულება. გარდა საერთო საქმისა, სწორედ ეს გახდა დაახლოების საფუძველი. ძალიან მიხარია, რომ დათამ ამ დონისა და მასშტაბების შეჯიბრებაზე იასპარეზა. სუპერ პროფესიონალი ქაჯაია და სუპერ Ferrari ერთად. უკვე ძალიან მაგარი ისტორიის დასაწყისია. GT Open Cup-ისთვის საგზური დათა ხაჯაიამ Ferrari Test Drive 2023-ზე მოიპოვა, სადაც საუკეთესო შედეგი აჩვენა გზა გამარჯვებამდე 1.53 წამში 270 კმ/სთ სიჩქარით დაფარა. GT Open Cup-ში კი ქართველი მრბოლელის წარმატებული ასპარეზობა საერთაშორისო ყურადღების ცენტრში უკვე მოექცა. არის მოლოდინი, რომ მომავალ წელს შეჯიბრებაზე დათა ხაჯაია უკვე ოფიციალურადაც წარდგება. ჩაფხუც ისევ მოირგებს და ავტორბოლის ისტორიაში მორიგ წარმატებულ თავს დაწერს. BMG და Tegeta Holding-ი წარმოგიდგენთ. BMG Autos.